გრიფით საჯარო. ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო. ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა გრიფით საჯარო, მე ტარიელ დათიაშვილი ვარ, ამ გადაცემის ერთ-ერთი წამყვანი, დღეს ჩემი სტუმარია ქალბატონი რიტა წაკაძე, ქუთაისის სამეცნიერო ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე. საუბარი გვექნება წიგნებზე და საერთოდ ბიბლიოთეკის ირგვლივ არსებულ გარემოზე, კითხვებზე და ასევე ორგანიზატორებზე, ვინ რა ხდება საერთოდ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში, ჩვენს დიდ ბიბლიოთეკაში. ადრე ამბობდნენ იხურება კიდეც. ერთი პერიოდი ვიღაც გაუჩნდა ეს აზრი, რომ რატომღაც მოეწონა აზრი ვიღაცას, რომ საჯარო ბიბლიოთეკა უნდა დახურულიყო. არ ვიცით, ვერაფერს გეტყვით, პირველ რიგში მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელს, ჩვენს თანაქალაქელებს და ყველას მინდა ვუსურვო ბედნიერი დღე და რაც თავარია მშვიდობა. იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნისათვის მშვიდობა ყოველთვის მნიშვნელოვანია და ყველასთვის, მაგრამ ჩვენთვის განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, ომებში დავით აღმაშენებელს წიგნები და როგორც იტყვა, როცა ზარბაზნები ქუს, უზები დუმს. ცხენი და 13 აკლები წიგნები რო ავკიდო და ვატარო თომიდან ომამდე. ჩვენ გვაქვს ბიბლიოთეკის დახურვას, როგორც ჩანს, სჭორი ქალაქში იყო მოარული და ბიბლიოთეკამდე არ ჩამოვა. ჩვენ ყურამდე არ მოსულა. ჩვენ ყურამდე ნამდვილად არ მოსულა და გულწრფელად გეტყვით, როცა ბიბლიოთეკების დახურვაზე არის საუბარი, ის რომ ქუთაისის სამეცნიერო იგივე საჯარო ბიბლიოთეკა ოდესმე დაიხურება, ამის შიში ჩვენ არ აგვაქვს. ეს არის შეუძლებელი ფაქტი. შემიძლია ვთქვა, თლათ თუ არ დაიქცა ქვეყანა და ეს ქალაქი ამ ბიბლიოთეკის დახურვა არის შეუძლებელი. შეიძლება ახლა ქალაქში საქალაქო ბიბლიოთეკები და საბავშვო ბიბლიოთეკების რაღაცა ნაწილი ჩვენ შარშან გავაუქმეთ 9 ბიბლიოთეკა. მე ახლა შეიძლება მქონდეს გარკვეული პრეტენზიები დაუშვათ ხელისუფლების მიმართ, მაგრამ ეს ნამდვილად ისეთი საკითხი არის, რომ ეს საკითხშიც პრეტენზია არ მექნება, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული საბიბლიოთეკო სტანდარტები, რამდენ მოსახლეზე უნდა არსებობდეს ერთი ბიბლიოთეკა. და ჩვენი ქალაქი ვინ ადგენს ამ სტანდარტს, მაგალითად რატო იყო ადრე სხვა სტანდარტი, ახლა სხვა სტანდარტი? არა, სტანდარტი არ შეცვლილა, უბრალოდ ჩვენი ქალაქის მოსახლეობის რიცხვის სამწუხაროდ შემცირდა ძალიან და ამდენი ბიბლიოთეკა საჭირო არ არის, თან ბიბლიოთეკა, რომელიც არის ძალიან ძველმოდური, ასე რომ ვთქვათ და ვერანაირად თუნდაც მხოლოდ წიგნადი ფონდითაც ვერ აკმაყოფილებს მოსახლეობის მოთხოვნას. რა მაინტერესებს, მაინტერესებდა ესე ძირითად საკითხზე გადასვლამდე, ახლა რაცე მახსენდება ბიბლიოთეკასთან დაკავშირებით. არის უამრავი მაკულატურა. დიახ. დარწმუნებული ვარ ჩვენ საჯარო ბიბლიოთეკაშიც, რომელიც აბსოლუტურად არაფერში გამოსაყენებელი არ არის. ესე წიგნები, რომელსაც არასოდეს აღარავინ აღარ წაიკითხავენ. არ იქნება მათი მოთხოვნა, მათ ვერ გამოიყენებს სამეცნიერო საქმიანობაში და ამ შემდეგ. ამ წიგნებს ასუშვებით. ახლა ტარიელ როგორ არის საკითხი? სამეცნიერო ბიბლიოთეკას, ჩვენი ქალაქის სამეცნიერო ბიბლიოთეკას აქვს მინიჭებული კატეგორია დეპოზიტარიუმის. ასე რომ ყველა წიგნი აბსოლუტურად სულ ერთია ეს თუნდაც იყოს აი მაგალითისთვის მომაკ ძალიან ძველი ათეისტური ლიტერატურა ან რაღაცა ძალიან ძველი სახელმძღვანელო მნიშვნელობა არა აქვს. ორ ეგზემპლარს ჩვენ ყველა წიგნს ვინახავთ აბსოლუტურად ბიბლიოთეკის საცავში, იმიტომ რომ არავინ იცის ვის რა დროს რა სამეცნიერო კვლევისთვის და რისთვის დაჭირდება. რა თქმა უნდა ეს არის აქტიური მოხმარებისთვის ეს წიგნები, მაგრამ ყველა წიგნი ინახება. ესე იგი ამ შემთხვევაში თუმცა არის მაკულატურა თავისთავად, იმიტომ რომ ის ათეისტური ლიტერატურა ჩვენთან შეიძლება იდოს 20 ეგზემპლარი. ათეისტური ლიტერატურა არა, სიტყვაზე მე მხოლოდ მაგალითისთვის მოვიყვანე. არა, მაგალითისთვის მოვიყვანე მხოლოდ. ავიღოთ დაუშვათ აი რაღაცა ინგლისურ, რადგან ათეისტურ ცოტა ისე შეხედეთ, ხო? ავიღოთ დაუშვათ მე-9 კლასის ინგლისური სახელმძღვანელო, რომელიც დღეს ძალიან მოძველებულია და ამ მეთოდით აღარ ამისწავლოს ინგლისურს. ჩვენ ამასაც ვინახავთ, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე მკვლევარს, მეცნიერს, რომელიც ინგლისური სწავლების მეთოდოლოგიაზე მუშაობს, ეს წიგნი დაჭირდეს. ხო, ეს უბრალოდ მაგალითისთვის მოაქვს. ამიტომ ყველას ვინახავთ, მაგრამ რომ მაქვს დაუშვათ ეს მე-9 კლასის
არის სახელმძღვანელო 20, მე 20 ეგზემპლარი აღარ მჭირდება. ვინახავ 2 ან 3 ეგზემპლარს, დანარჩენი არის თავისთავად ცხადია მაკულატურა. მიყვარს ბიბლიოთეკა, ამიტომ ყველაფერს ინახავს ბიბლიოთეკაში. არა, ეს ვალდებულება არის. ეს მოდი, ეს ისეთ წიგნებზე შეგიკითხები ახლა, რომელიც ძალიან მოთხოვნადია. და ეს მაინტერესებს. გასაგები არის უამრავი წიგნი, რომელიც მოთხოვნადი აღარ არის. კი, ბევრია ასეთი. შეიძლება მოვიდეს დრო, ისინი ისევ გახდნენ მოთხოვნადი წიგნები, მაგრამ პოდიშ მაბატეთ დღეს მაგალითად არის ლიტერატურა რაღაც გარკვეული ნიშის მატარებელი, რომელიც ჩვენ გვჭირდება ინფორმაციის სახით, გვჭირდება ესთეტიკური გემოვნების შემოწმების და დახვეწის სახით. ეს თანამედროვე ლიტერატურაზეა ძირითადად საუბარი. აი, რა მდგომარეობაში ჩვენ ბიბლიოთეკას რა აქვს? აი, რა შეუძლია მოგვაწოდოს, რა შეუძლია შესთავაზოს მკითხველს თანამედროვე ლიტერატურის კუთხით. მე არა მაქვს ქართული არა, უცხოელები გასაგებია. ეხლა სიტუაცია არის ასეთი. უკვე წელიწად ნახევარია ჩვენ წიგნებს ვიძეთ ტენდერის საშუალებით. ეს არის შესყიდვების კანონი, რომელიც ხელისუფლების მიერ არის დადგენილი და ამის შეცვლა შეუძლებელია. ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვალდებული ვართ ამას დავემორჩილოთ. ეხლა ტენდერი იმიტომ ვახსენე, რომ არის როცა გამოდის დაუშვათ სრულიად ახალი თარგმანი. და როცა ის გაყიდვაში არის რაღაც გარკვეული პერიოდი, შეიძლება იმ პერიოდისათვის, როცა ბიბლიოთეკა აცხადებს ტენდერს, წიგნი უკვე გაყიდვაში აღარ იყოს, ესე იგი ამოწურული იყოს, ხო, მისი რაოდენობა უკვე გაიყიდა. ხო. და ასეთ შემთხვევაში ბიბლიოთეკა რჩება ამა თუ იმ თანამედროვე ავტორის გარეშე. მაგრამ იმ ხრივ რო აი რაც ვერ გავიგე, რა თქმა უნდა. ესე ბიბლიოთეკა შენი ნათქვამის აზრი გავიგე, რიტა, მაგრამ ვერ გავიგე პოლიტიკის აი აზრი და ეს ჩემთვისაც გაუგებარია და მე ყოველთვის ვამბობ ამას ხაზგასმით, რომ ტენდერი ძალიან აზარალებს ბიბლიოთეკას. ყოველ შემთხვევაში მე ბიბლიოთეკაში ვმუშაობ და ვიცი, რომ ტენდერი წიგნების შეძენის თვალსაზრისით გვაზარებს. ახლა ავეჯის შეძენის თვალსაზრისით არ დამაზარალებს, იმიტომ რომ ავეჯს დაუშვათ, როცა გამოვაცხადებ ტენდერს, გაიმარჯვებს ვინც იქნება და მოიტანს ავეჯს, როცა იქნება და ამას არსებით აქვს მნიშვნელობა. ამის ბარიერი, უნიშნავანი ბარიერი არის ეს ტენდერი, მაგრამ არის კი წიგნები საქართველოს რომელიც გინდათ შეიძინოთ და ამას ვერ ახერხებთ. ეხლა ჩვენ მქონდა მაგალითად წლების წინ ასეთი შემთხვევა, ეს არ იყო მხატვრული ლიტერატურა, მაგრამ მაგას რა მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მოთხოვნა იყო. ეს იყო ფრანგული ენის სახელმძღვანელო 4 დონე წიგნი იყო, რომელიც ჩვენ აქ არ იყო უბრალოდ საქართველოში ეს წიგნები არ იყო, მაგრამ არ იყო პრობლემა, აი გამომცემლობა აგორა დაგვეხმარა და დიუმას ცენტრი თბილისში ჩვენ გავაფორმეთ ხელშეკრულება პარიზის ერთ-ერთ გამომცემლობასთან მათი საშუალებით ესენი გამტარი იყვნენ და ეს წიგნები ჩამოვიტანეთ და მთელი უნივერსიტეტის სტუდენტობა დღემდე ჩვენთან დადიან. და აი ამიტომ ვთქვი სწორედ რომ ტენდერი ეხლა დღევანდელ პირობებში ბიბლიოთეკა ვერ გააფორმებს პარიზთან ვერანაირ ხელშეკრულებას, იმიტომ რომ ტენდერში უნდა იდოს ეს წიგნი და სხვა მიმართულებიდან წიგნის შეძენის უფლება აღარ აგვაქვს. ერთადერთი თუ წიგნი არის ექსკლუზივი, ჩვენთან იცით თქვენ რომ არის იშვიათი გამოცემების განყოფილება, სადაც უნიკალური წიგნები დევს, იშვიათი გამოცემები, ბიბლიოგრაფიული იშვიათობები და მოგეხსენებათ ეს წიგნები ახლა მაღაზიაში არ არის, ხო, თავისთავად ეს არის ძველი მე-16 საუკუნის წიგნიც კი გვაქვს ჩვენ და თუ კი ასეთი წიგნი გამოჩნდება, უნიკალური წიგნები, ხო? რა თქმა უნდა, თუ კი ასეთი წიგნი გამოჩნდება, აქვს რა თქმა უნდა კერძო პირს. და ამ შემთხვევაში იდება აქტი, რომელსაც ვამზადებთ, რომ ეს არის ექსკლუზივი, რომლის შეძენა მაღაზიაში შეუძლებელი არის და შემოგვაქვს ეს ტენდერის გარეშე. ყველა სხვა წიგნი უნდა შემოვიტანოთ ტენდერით. და ტენდერის გარეშე თანხას ვინ იხდის?
ისე რა თქმა უნდა ბიუჯეტიდან მიხდით ამას, მაგრამ რადგანაც წიგნი არის ექსკლუზივი და ვერანაირად მაღაზია ამას ვერ მოგაწოდებს და ვერც ის პირი, ვინც ტენდერში გაიმარჯვებს, თავისთავად ცხადია, გეძლება უფლება შესყიდვების კანონში დევს მუხლე პირდაპირ ექსკლუზივის შეძენის უფლებით და იძენ და სხვა შემთხვევაში ყველა წიგნი ტენდერით უნდა შემოიტანო და შეიძლება რაღაც, მაგრამ ეხლა მე რო გითხრათ, რომ ძალიან ხელის შემშლელია თქო, მოგატყუებთ ეხლა, მაგრამ რაღაცა გარკვეული ნაწილი წიგნების, რომელიც როცა ცხადდება ჩვენ წერილწადში ორჯერ სამჯერ კი ვაცხადებს, მაგრამ ემთხვევა რაღაცა წიგნები, რომელზედაც უკვე ვეღარ შეიძენ, იმიტომ რომ არ არის გაყიდვაში და უბრალოდ ვერ შეიძენ. ესე იგი ტენდერიდან ტენდერამდე რაღაცა წიგნები შეიძლება გაიყიდოს, რომელსაც ვეღარ შემოვიტან ბიბლიოთეკაში და გვაზარალებს, რა თქმა უნდა. ძალიან კი არ გვაზარალებს, მაგრამ გარკვეულწილად გვაზარალებს, იმიტომ რომ ჩვენ ვთვლით, რომ ორი მკითხველიც რო დარჩეს ისეთი, ვინც მოვა და ეტყვი, რომ ეს წიგნი არა გაქვს, ეს უკვე დაზარალება. და ასეთი მკითხველი ბევრი არსებობს. ეხლა რა არის, იცით, ტარიელ, მარტო ბიბლიოთეკის და ამ შესყიდვების კანონსაც ნუ დავაბრალებთ იმას. ეხლა მთარგმნელობითი საქმიანობა საქართველოში ძალიან გაფორჩქნული რო არ არის მოგეხსენებათ თქვენ ეს. გარდა ამისა ტენდერიც არ გვჭირდება, აი მაგალითად ჩვენ ძალიან აქტიური ურთიერთობები გვაქვს დიუმას ცენტრთან თბილისში და ეს საჩუქრად გვიგზავნის ჩვენ ფრანგულენოვან ლიტერატურას თანამედროვეც. შეგიძლიათ ჩვენთან მოხვიდეთ, საკმაოდ კარგი ფონდი არის და ისარგებლოთ ამითი. გამომცემლობა აგორა გვაწოდებს კიდე საჩუქრად, რა თქმა უნდა, არ ვყიდულობთ ჩვენ ამას და წლის მანძილზე რამოდენიმეჯერ გვიგზავნია, რასაც ისინი თარგმნიან ყოველ შემთხვევისთვის, ყველაფერს გვაწოდებენ. ასე რომ რო გითხრათ ეხლა, რომ ძალიან გადასარევი მდგომარეობა გვაქვს თანამედროვე ლიტერატურის თვალსაზრისით, თარგმანის თვალსაზრისით. არა, თანამედროვე ლიტერატურაზე საუბარი. მე მუშაობდი მაგალითად ერთ წიგნზე, რომელიც ეხებოდა, რომელსაც მე მჭირდებოდა განმანათლებლობის ეპოქას ვეხებოდი. გასმით? გასაგები არის ავტორები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს და რა თქმა უნდა ჩვენ ბიბლიოთეკაში იმ ავტორების ყველა ნაწარმოებიც არ არის. მაგალითად არ არის ჟან-ჟაკ რუსოს სახელმწიფო ხელშეკრულება. მესმის. უმნიშვნელოვანესი. მაგრამ ძალიან დიდი ხანია ეს არც გამოცემულა უკვე. ხო, და შესაბამისად ვერ შევიძენდით, ხო? ახლა იქ აღარ ჩამოთვლის სახელებს, გესმით? ეს უამრავი. ჩვენთან ამბობენ საერთოდ რა თქმა უნდა ეს თარგმნელობითი ინსტიტუტის ბრალი არის და მე ამაში ბიბლიოთეკას არ ვაბრალებ, რა თუ არ არის რა უნდა დადო არა? რა თქმა უნდა. ხო, და მეცინება მართლა გეუბნები, აი მთელი გულით და სულით მეცინება. ქართული თარგმნელობითი სკოლის შესახებ საუბრობენ, გასმით? ეს არის ძალიან სასაცილო რამე, არის ეპოქაში. იცი განათლება არის წიგნი, არის თანმიმდევრული სურათი სამყაროს განვითარებისა და ლიტერატურის და მეცნიერების ესე დინამიკური აღქმა, გასმით? ეს ყველაფერი უნდა გქონდეს იქ, სადაც იმ ქვეყანას, სადაც ეს სურათი არ დევს, გესმის, ის ნორმალურად და კარგად ვერ განვითარდება, სრულყოფილად ვერ განვითარდება. იმიტომ ჩვენ საფუძველი არის წიგნი. წიგნი არის ყველაფერი, აბსოლუტურად ჩვენ წიგნის კულტურიდან მოვდივართ. გეთანხმებით. ჩვენ როგორც წაღან ვლაპარაკობდით იმის არის, ვერაფერი ვერ შეცვლის წიგნს, ისევე როგორც ბალს ვერ შეცვლის. ვერაფერი ამ სამყაროში რა დიდ მიღწევებსაც არ უნდა მივაღწიოთ, ისე წიგნი არ შეიცვლება, წიგნის ღირებულება, მისი ფასი და ეს. ამიტომ მე ვფიქრობ, ჩვენი გადაცემა არის, ეს არ არის ინტერვიუ, რა თქმა უნდა, რიტა, ჩვენ საუბრები უბრალოდ, რა თქმა უნდა. ამ თემებზე საუბრობთ, მეც ჩემს ვამბობ, ეს ტკივილია ჩემი. იმიტომ რომ წიგნი არის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ის რაც ხდება, მაგალითად ჩვენს ქვეყანაში, კარგი ხდება, წიგნის ბრალია, ცუდი ხდება. კარგი ხდება წიგნის დამსახურება, ცუდი ხდება უწინურობის ბრალია, ეს მართლა ასია და წიგნი უნდა გქონდეს. კი, ყოველ შემთხვევისთვის ტარიელ ერთი რამ ცხადი არის, რომ აი უკვე 5-6 წელია იმ ძველი ხარვეზის გამოსწორებასაც ცდილობს ბიბლიოთეკა 90-იან წლებში ბიბლიოთეკაში წიგნი თითქმის საერთოდ არ შემოდიოდა, არც გამოდიოდა პრინციპში მაშინ წიგნები ისე, მაგრამ არც შემოდიოდა, ვერ იძენდა ბიბლიოთეკა წიგნებს. ყოველ შემთხვევისთვის ეს ბიბლიოთეკაში ჩვენ არ მოგვიფიქრებია ხა ნამდვილად ტყუილს ვიტყვი რომ დავიბრალო, ეს აპრობირებული მეთოდი არის, რომ როცა მკითხველი მოდის და ითხოვს რაიმე წიგნს.
ეს ფიქსირდება, რომ ამ წიგნზე მას ეთქვა უარი. ამას ჩვენს ენაზე, ასე რომ ვთქვათ, საბიბლიოთეკო სფეროში უარების აღრიცხვა ქვია. ესენი გროვდება და გამომდინარე იქედან, რომ საგამომცემლო საქმიანობა ქვეყანაში რამდენად გაძლევს საშუალებას ის, რაზეც უარი უთხარი მკითხველს, რომ მოიტანო და შეიძინო ბიბლიოთეკაში, ბიბლიოთეკა ამას აკეთებს ნამდვილად და თავისთავად ცხადია, რაზეც არ ეთქვა უარი, მაგრამ გამოდის ახალი წიგნები, რომელიც უნდა თუ არ უნდა მკითხოს, უნდა მოიტანო ბიბლიოთეკაში ყველა სიახლე და ამას მერე დრო დაგვანახოს. შეუძლია თუ არა ბიბლიოთეკას გახდეს გარკვეულწილად ლოკომოტივი, აი ამ წიგნების დაუშვათ თავგლობითი ინსტიტუტის განვითარების კუთხით, ესე იგი ისე თქვა მინდა, რომ შეიძლება ეს ყველაფერი ესე იგი დაიწეროს ისეთი პროგრამა, სადაც მხოლოდ ბიბლიოთეკის საქმიანობაზე მიებმება ეს სამეცნიერო საქმიანობა. იცით ეს რაღაც ინსტიტუტი აუცილებელია. არა, სხვათა შორის ეხლა იქეთაც საუბრობდით ჩვენ ამ ვიდეოში მოვიდოდით ეთერში. რომ არავინ ისე არ აღნუსხავს წიგნს, როგორც ბიბლიოთეკა. არავის ისე არ ესმის თუ რა აკლია რა წიგნი აკლია საზოგადოებას და მკითხველს, როგორც ეს ესმის ბიბლიოთეკას. ამიტომ ბიბლიოთეკა უნდა იყოს, მე მგონი, ამის აი ამ დიდი საქმიანობის მე გეთანხმებით აბსოლუტურად და ეს იდეა ძალიან მომეწონა, გულწრფელად გეტყვით და რა პასუხიც უნდა გითხრათ ამ ერთი ეს აი მხოლოდ ეხლა მითხარით დაუშვათ და აი უცებ რაც უნდა გითხრათ ამას გეტყვით, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ამას ჭირდება გარკვეული დაფიქრება. ის რასაც თქვენ ამბობთ ძალიან კარგი არის, მაგრამ ეხლა ხდება რა? ჩამოყალიბება შეიძლება აუცილებლად. კონცეპტუალურად ნამდვილად შეიძლება ჩამოყალიბება. იმიტომ რომ შეიძლება ამის დაწერა რთული არის ერთი მომენტი, ჩემის აზრით, აი როცა რამდენიმე წლის წინ ბიბლიოთეკა გახდა სამეცნიერო, ჩვენ დავიწყეთ სამეცნიერო საქმიანობა, პრიორიტეტული არის ახლა დღეს ეს ჩვენთან ბიბლიოთეკაში და ადრე საჯარო ბიბლიოთეკას ეს ფუნქცია არ ქონდა, რომ დავუშვათ სამეცნიერო კონფერენციებს ატარებდა ან და საგამომცემლო საქმიანობას ეწეოდა. ახლა ჩვენი კრებული გამოდის წელიწადში ერთხელ სამეცნიერო კრებული ბიბლიოგრაფიებზე ვმუშაობთ და ჩაეყარა ამ საგამომცემლო საქმიანობას საფუძველი და ნელ-ნელა უკვე იმატებს წიგნების. ახლა წლის ბოლოს კიდევ განთიადის ბიბლიოგრაფია გამოვა, სრულდება მისი რედაქტირება, მომავალ წელს კიდე რამდენიმე წიგნი გვაქვს დაგეგმილი და ეს წიგნები გამოდის აბსოლუტურად ჩვენს ფონდებზე დაყრდნობით. ბიბლიოგრაფიები იკეთდება, სხვადასხვა სამეცნიერო კუთხით მიმდინარეობს მუშაობა და არაჩვეულებრივია, რასაც მეუბნებით, მაგრამ მე როგორც ესე იგი წარმოვიდგინე, უნდა გაიხსნას რაღაც გარკვეული მთარგმნელობითი განყოფილება ან ცენტრი. არა, ეს ჩემი აზრით ახლა რა თქმა უნდა, მე ჩემას ვგეტყვით, რომ ჯერ ერთი უნდა დაიწეროს პროგრამა, კონცეფცია და წარედგინოს ხელისუფლებას თუ რა ჭირდება იმ დიდ საქმეს, რასაც წიგნის ესე იგი როგორ თქვა, არ ვიცი, აი წიგნის შეძენა ქვია, წიგნის დაბადება რა, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად მართლაც დიდი საქმე არის. არ არსებობს მსოფლიო ისტორიაში ისეთი დიდი კულტურის ქვეყნები, რომლებსაც წიგნის შეგროვებით არ დაეწყოთ და თარგმნელობითი საქმიანობით არ დაეწყოთ თავიანთი საქმიანობა. რენესანსიც კი ჩვენ ვიცით, რომ წიგნის აღმოჩენით დაიწყო. ეს მარტივი რამეა. ჯერ არაბებმა თავიანთი კულტურა, ზუსტად მედრესეების შექმნით და გაამყარეს მოედნიდან მთელ მსოფლიოს. მართლა დიდი კულტურა შექმნეს და მე ერთი საინტერესო მომენტი არის ისტორიიდან. ჩვენ ვიცით, რომ აი როდესაც ალფონსმა აიღო ტოლედო ესპანეთში გეტყვი რომ მთელ ევროპაში მანამდე იყო ერთ-ერთი საეკლესიო ბიბლიოთეკა ინგლისში, სახელმწიფო არ მახსოვს, თვითონ ამ სასულიერო დაწესებულების იყო სულ 100 წიგნი, ყველაზე მეტი ევროპაში რაც ტოლედოში აღმოაჩინეს თითქმის 100,000 წიგნი. ტოლედოს აღების მერე მთელი ევროპა დაიძრა ტოლედოსკენ და ესპანეთიდან დაიწყო საერთოდ ეს დიდი მოძრაობა, რასაც რაციონალიზმი და მანამდე კიდე აღორძინება ქვია. და ეს ყველაფერი წიგნით დაიწყო, ეს ისტორიული ფაქტებია, ხო? წიგნი გვიდევს ჩვენ საფუძვლად. ამიტომ სახელმწიფო, რომელსაც ჩვენ ვაშენებთ
და რომელიც გვინდა ავაშენოთ, წიგნზე უნდა დადგეს და არაფერს სხვაზე. ფული არ არის საფუძველი დიდი სახელმწიფოსი და დიდი კულტურის. მხოლოდ წიგნია ამის საფუძველი. ეს ფული უნდა სუსტად თარგმნელობით ინსტიტუტში უნდა ჩადო. დღეს ყველაზე მეტ ფული რაშიც უნდა იხარჯებოდეს საქართველოში, ჩემი აზრით ეს არის თარგმნა და მე ვფიქრობ ზუსტად რომ აი ეს საქმიანობა უნდა იქისროს ბიბლიოთეკებმა. ეს ბიბლიოთეკა უნდა იყოს ამის ლოკომოტივი ასე რომ ბიბლიოთეკა დიდი სიამოვნებით იქისრებს ამ საქმეს, ოღონდ ამას ჭირდება გარკვეული მხარდაჭერა. კონცეპტუალური, რა თქმა უნდა, ჭირდება ეს სახელმწიფო პროგრამა უნდა იყოს და ამაზე უნდა სწორედ ეს გქონდა მხედველობა. ამაზე უნდა ისურვოს მხოლოდ სახელმწიფო. ეს ჰუმანიტარული დახმარება არ შეიძლება იყოს, ან ამაში ინვესტიციასაც ვერ ჩადებ. ეს სისულელი აქ საუბარი არ არის რაღაც მილიონზე და 2 მილიონზე აქ არის დიდ თანხებზე რაც უნდა ჩაიდოს აი ამ უზარმაზარ საქმიანობაში. უნდა წარედგინოს სერიოზული კონცეფცია მთავრობას, რომლის შესახებ რომლის დაწერაც აბსოლუტურად შეიძლება და მე მგონი ეს კარგი იდეაა. რა თქმა უნდა, ჩვენ მივესალმებით ამას, ბიბლიოთეკას რაც მეტი ფუნქცია ექნება და რა ბიბლიოთეკა არის კულტურულ საგანმანათლებლო ორგანიზაცია, საინფორმაციო დაწესებულება და მარტო ის რომ ადამიანი მოვიდეს წიგნი მიაწოდო რაღაცა წაიკითხოს, ეს არ არის მისი უპირველესი ფუნქცია. უმთავრესი არის რა თქმა უნდა, მაგრამ მარტო ეს არ არის. ბევრი სხვა ფუნქციაც აქვს ბიბლიოთეკას და ჩვენ ვცდილობთ რომ რაც შეიძლება მისი ფუნქციები სულ უფრო გაიზარდოს და მრავალფეროვანი იყოს და არაჩვეულებრივი იდეა მომაწოდეთ, მაგრამ როგორც ვთქვი, ამას ჭირდება ძალიან დიდი მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ხელისუფლებიდან პირველ რიგში და ამას ჭირდება ფინანსური მხარდაჭერა. ხო, იმიტომ რომ ფინანსური მხარდაჭერის გარეშე ბიბლიოთეკა სტრუქტურაშიც გადა რაღაც თუკე იქნება ფინანსური მხარდაჭერა, არანაირი სტრუქტურული ცვლილება პრობლემა არ არის, არაფერი არ არის აბსოლუტურად პრობლემა არის მხოლოდ ის, რომ ფინანსურად ეს საქმე უნდა იყოს ისეთ დონეზე დაყენებული, როგორც საჭიროა, რომ ეხლა ჩვენთან მოგეხსენებას ბიბლიოთეკარები ნამდვილად ენთუზიაზმზე მუშაობენ, ჩვენთან ხელფასები ძალიან პატარა არის და ესა, მაგრამ ის მთარგმნელიც იმუშავებს გარკვეულწილად ენთუზიაზმზე, მაგრამ მარტო ენთუზიაზმზე არ უნდა მუშაობდეს. გამორიცხულია არა. გამორიცხულია. Guys, ახლა რეკლამაზე გავალთ და მე თვითონ ბიბლიოთეკაში მიმდინარე პროცესებსაც შევეხები. სიამოვნებით. შიდა გამოფენას განსაკუთრებით. სიამოვნებით. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არ ნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. Elite Electronics-ში შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი ტექნიკა საუკეთესო ფასად და ისარგებლეთ 6 თვიანი 0%-იანი განვადებით. დღის ეთერის სპონსორია სავაჭრო ცენტრი 4-იანი. გსურთ შეიძინოთ სამშენებლო და მოსაპირკეთებელი მასალები ან კომფორტულად მოაწყოთ თქვენი ბინის ინტერიერი. გთავაზობთ კარბოლუქს, სამშენებლო და დეკორატიულ აგურსა და ბლოკს, სადარბაზოსა და შიდა კარებებს, შეკიდულ ჭერს, პარკეტს, შპალერს. 4-იანში ინტერიერისთვის შეიძენთ მისაღების, საძინებლის, სამზარეულოსა და აბაზანის ავეჯს, საოფისე სავარძლებსა და მაგიდებს, სანათ მოწყობილობებს. სავაჭრო ცენტრი 4-იანი, ქუთაისი, გუგუნავას ქუჩა ნომერი 13. სლოტ კლუბების ქსელი ლას-ვეგასი ჯერ არ ნახულ გათამაშებებს იწყებს. ყოველ პარასკევს 2000 ლარი და გრანდიოზული სუპერპრიზი ავტომობილი Hyundai Sonata. დიახ, არ მოგესმართ, Hyundai Sonata. ლას-ვეგასი, შეიგრძენი თამაშის უპირატესობა. ჩვენთან ყველა გამარჯვებულია. Elite Electronics-ში შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი ტექნიკა საუკეთესო ფასად და ისარგებლეთ 6 თვიანი 0%-იანი განვადებით. კაფე-ბარი ზედაზენი, უგემრიელესი კერძები, სასიამოვნო გარემო, სასმელების დიდი არჩევანი და რაც მთავარია, ზედაზენის ცოცხალი ლუდი. კაფე-ბარი ზედაზენი, ეს საუკეთესო ადგილია მეგობრებთან შესახვედრად. მისამართი პუშკინის 16, მესამე სკოლის გვერდით. კაფე-ბარი ზედაზენი, გვეწვიეთ, გელით. თუ
კი გაქვთ პრობლემები ადმინისტრაციულ და სამოქალაქო სამართლის სფეროში, უფასო იურიდიული მომსახურებისთვის შეგიძლიათ მიმართოთ აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტთან არსებულ იურიდიულ კლინიკას. იურიდიულ კლინიკაში მომსახურება უფასოა და მასში შედის სატელეფონო და პირადი იურიდიული კონსულტაციები, სამართლებრივი დოკუმენტების შედგენა, ადმინისტრაციულ ორგანოებთან დავის წარმოება. ჩვენთან იურიდიულ დახმარებას გაგიწევენ პრაქტიკოსი იურისტები და იურისტი სტუდენტები. იურიდიული კლინიკა მუშაობს ყოველდღე შაბათ-კვირის გარდა. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ მოგმართოთ შემდეგ მისამართზე: ქუთაისი თამარ მეფის 59, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაციული კორპუსი, ტელეფონი 24 29 78. ისარგებლეთ იურიდიული კლინიკის დახმარებით და იცხოვრეთ სამართლებრივ გარემოში. პროგრამა ხორციელდება მართლმსაჯულების დამოუკიდებლობისა და სამართლებრივი გაძლიერების პროექტის ფარგლებში ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით. დღის ეთერის სპონსორია სავაჭრო ცენტრი 4-იანი. 4-იანი რა არის? არიცი? საუკეთესო სავაჭრო ცენტრი, საუკეთესო მომსახურებით. იცი რა მრავალფეროვანი არჩევანი აქვთ? სამშენებლო და სარემონტო მასალები, სააბაზონო ინვენტარი, სათამაშოები და ჭურჭელი, საბავშვო და საოჯახო ავეჯი, სათევზაო და საპიკნიკე მოწყობილობებიც კი. ეს ყველაფერი 0%-იანი განვადებით. და მისამართი? სავაჭრო ცენტრი 4-იანი, გუგუნავას ქუჩა 13. ხელოვნება როგორც ჟანგბადით გამდიდრებული სისხლი, ყოველ შაბათს არტერიაში გაივლის. არტს, როგორც შეტყობინებას, დამტარი სჭირდება. არტერია, გადაცემა ხელოვნების ყველა სფეროზე. ყოველ შაბათს, დილის 10-დან. არტერია, ძველი ქალაქის ეთერში. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, შეგახსენებთ, ეს არის გრიფით საჯარო, დღეს ჩემი სტუმარია კალვატო რიტა წაკაძე, ქუთაისის სამეცნიერო ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე. ხო, ვერ გაითავისა ჯერ, მაგრამ რომ საჯარო ბიბლიოთეკა და ხო, ეს საჯარო ბიბლიოთეკა და სამეცნიერო უკვე მეცნება, რა თქმა უნდა, მიჩაღულია. რის თქმა უნდა, ახლა გადავხვევ, დავალაგეთ ზაღალ თემები, მაგრამ მაინც უნდა გადავხვიო. სულ მოადგილე რატო ხარ ამ ბიბლიოთეკაში, როცა შენაკეთებ აბსოლუტურად, მან ყველ მე არ მინახია ჯერ, რა თქმა უნდა, სხვა ბიბლიოთეკებში ეჭვმეპარება რომ ვინმე იყოს ისეთი სადმე რომელიმე ბიბლიოთეკაში შენაირი დამსახურების, გამოცდილების, კვალიფიკაციის, მაგრამ რაც თავი მახსოვს ატო 5 წელიწადია პროვოკაციულ შეკითხვას მისვათ ბატონო ტარი. არა, რა არის, არა, ხო 5 წელია ვარ მოადგილე, მეტი არა და მანამდე ვიყავი იმერეთის რეგიონის მეთოდური ცენტრის ხელმძღვანელი. მე გულწრფელად რო გითხრათ, ჩემს იმ პერიოდში დირექტორებთან, რომლებიც აი ამ მოადგილეობის პერიოდში ჩემი დირექტორები არიან, ძალიან კარგი და ესეთი ტანდემი გვაქვს მშვენიერი. ბატონ მერაბთან იცით თქვენ ჩემი დამოკიდებულება, ბატონი მერაბი არის ჩემი უახლოესი მეგობარი, როგორც ჩემი ძმა და ძალიან კარგად და შეხმატკბილებულად ყველა საკითხი ესე ურთიერთგაგებით კეთდებოდა ბიბლიოთეკაში და საკმაოდ ბევრ და კარგ ტრადიციას ჩაეყარა ბატონი მერაბის ხელმძღვანელობის პერიოდში ბიბლიოთეკაში საფუძველი. რესტავრაციის მოგახსენებ და რაც შეეხება ქალბატონ ნარგის, მე გულწრფელად, აი აბსოლუტურად გულწრფელად ძალიან დიდი მადლობა და პატივისცემა მინდა გამოთქვა ქალბატონი ნარგიზის მიმართ იმ თვალსაზრისით, რომ არის ძალიან კარგი ადამიანი და ყველა ჩვენს ადამიანურ პრობლემაზე რეაგირებს ძალიან გულწრფელად და ძალიან დიდი თანადგომით და გარდა ამისა მოსვლის დღიდან ბიბლიოთეკაში როცა კი დგება რაიმე საბიბლიოთეკო თუ სამეცნიერო საკითხი ყველა საკითხში ის ჩვენს გვერდით არის რომ იცის რომ ეს არის საკითხი რომელიც აუცილებლად მხარდასაჭერი არის ბიბლიოთეკაში და ასე რომ ერთობლივად მივყვებით და თუმცა რაღაც პოლიტიკური ნიშნებით მან რაღაცები იქ ბიბლიოთეკა არ მინდოდა ხა ამას არა, თქვა, არ არის პრობლემა, მე ვიცი, ქალბატონ ცირაზე და
არამატო ცირა, ხო? სხვა არავინ, ხო. ხო, ცირა დავუშვათ ცირა ყურაშვილი, რომელიც აბსოლუტურად აი პოლიტიკური მოტივით გამოუშვეს ბიბლიოთეკიდან. გასაგებია, კი ბატონო, გეთანხმებით ამ საკითხში, მაგრამ მე ამ შემთხვევაში არა იმიტომ რომ დავუშვათ ახლა რაღაცით გავამართლო ქალბატონი ნარგიზის აქციელი ისა, როდესაც მოდის ზემოდან მითითება, რომ ეს ადამიანი უნდა გაუშვათ. აქ რა თქმა უნდა დგება საკითხი შენ პერსონალურად ხელმძღვანელი რამდენად თვლი საჭიროთ რომ ეს გააკეთო არ გააკეთო არსებით ეს არჩევანი იყო თვითონ ქალბატონი ნარგიზის არჩევანი არა თუ ქალბატონი ნარგიზი არა თუ არ გაუშვებდა ქალბატონი ნარგიზის წავიდოდა და ცირაც წავიდოდა არსებითაც საკითხი ამითი არ შეიცვლებოდა აი ეს იყო მე გეტყვით გუწრფელად რაც იქნებოდა რომ ეს სიტუაცია არ კარგით შევეშოთ ეს მოხდებოდა ნამდვილად მე უბრალოდ რაც მოხდებოდა იმას გეუბნებით და დანარჩენი რა თქმა უნდა ქალბატონი ნარგიზის გადასაწყვეტი იყო მაგრამ არსებითად საკითხი არ შეიცვალა ციგნებს დავუბრუნდეთ ნამდვილად ნაკლებად მაინტერესებს ეს არა სიტყვას მოყვა და ვთქვით უბრალოდ კი გასაგებია ამ სიტუაციაში და მე არ მიყვარს ტაბუირებული საკითხები და ამიტომაც გეუბნებით აბსოლუტურად გულწრფელად ამ შემთხვევაში რაც იქნებოდა ეს არის ეს ცოტა თლად მართალიკითაც გულწრფელად გეტყვი დადებითად ვერ ლაპარაკობს ადამიანს მე მაგალითად ახლა რო გითხრა რომ მეც წავიდოდი და ეს ასე ვიზამდი ძალიან რთული საქმეა ჩემთვისაც კი დამერწმუნეთ მაგრამ მაინც ალბათ სიდიადე პიროვნების იმაშია რომ რაღაც აი ამ ხაფანგში არ უნდა მოხდე ესმის კარგად გამიგე რასო ბრალს არავისარდებ ჩემს საქმე არა მოდი ციგნებს დავუბრუნდეთ ისე თქვით აი რესტავრაციის მომენტი მაინტერესებს ზუსტად წაღავლაპარაკობდით ეს მართლაც საინტერესო და მნიშვნელოვან საქმედ მეჩვენა აი ამ ციგნების რესტავრაციასთან დაკავშირებით ესე იგი დაახლოებით 20 წელი 18-20 წელი ჩვენს ბიბლიოთეკაში რესტავრაციის განყოფილება აღარ ფუნქციონირებდა. ეს მოიტანა 90-იანი წლების სიმძიმე. მანამდე იყო, რა თქმა უნდა, განყოფილება. ეხლა ჩემთვის ძალიან ძნელი სათქმელია, არ ვიყავი იმ პერიოდში ხელმძღვანელ თანამდებობაზე, რომ დავუშვათ მე მცოდნო და რა დონეზე მიმდინარეობდა იქ მუშაობა, რამდენად ღირებულად კეთდებოდა რესტავრაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში განყოფილება არსებობდა. 90-იან წლებში, როდესაც არანაირი უკვე ეს სარესტავრაციო მასალის შეძენა აღარ შეიძლებოდა, მოგეხსენებათ როგორი მძიმე პერიოდი იყო და ბიუჯეტი ისეთი სეკვესტრირებული იყო, რომ არაფერი აღარ წიგნის შესაძენი თანხა იყო, არაფრისთვის აღარ იყო თანხები და ბუნებრივია განყოფილება გაუქმდა, იმიტომ რომ მის არსებობას არანაირი მნიშვნელობა აღარ ჰქონდა, უკვე ფუნქციას ვერ ასრულებდა და ვერ მუშაობდა. და იქედან მოყოლებული აღარ ფუნქციონირებდა, იმიტომ რომ სანამ უკეთესი სიტუაცია არ შეიქმნა, ასე რომ ვთქვათ, და შემდეგ ეს დაახლოებით მოხდა 5 წლის წინ, როდესაც ბატონი მერაბი მოვიდა ბიბლიოთეკის სათავეში, ჩვენ დავაყენეთ საკითხი ქალაქის ხელისუფლების წინაშე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ ხელისუფლების ქვემდებარე და დამფუძნებელი ბიბლიოთეკისა არის ქალაქის მერია და მთელი ქონება და ბიბლიოთეკა ეკუთვნის მას. ამიტომ დავაყენეთ საკითხი, რომ ეს აუცილებლად უნდა რესტავრაციის განყოფილება აღდგენილიყო და ამისთვის იყო აუცილებელი თანხა, რომ გამოყოფილიყო, იმიტომ რომ მასალები თუ არ შეიძინე რაღაც გარკვეული დანადგარები თუ არ შეიძინე, ისე რესტავრაცია ვერ გაკეთდება და არის თავის მოტყუება, ხა ყველა სტრუქტურაში ჩაწერო, რომ გაქვს რესტავრაციის განყოფილება. ჩვენ დაახლოებით დასაწყისისთვის ავიღეთ ძალიან მინიმალური თანხა, ეს იყო 5000 ლარი. ამის გარეშე შეუძლებელი იყო რამე საფუძველი ჩაყროდა. და გულწრფელად რო გითხრათ, ცოტა წინააღმდეგობაში მოვედით. ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რომ ეს რამდენად იყო საჭირო, არ იყო მოგვიხდა ამის მტკიცება, რომ ყველაფერს რო თავი დავანებოთ ფონდები, ზოგადად ფონდები და მით უმეტეს იშვიათი გამოცემები უმძიმეს მდგომარეობაში. 3000 ლარი, 5000 არა, მაგრამ 3000 ლარი გამოგვიყვეს და დავიწყეთ 3000 ლარით.
მაგრამ ახლა უკვე 5 წელი გავიდა, 5 წლის შემდეგ ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ყველა საჭირო დანადგარი, რაც კი ჭირდება ახლა რესტავრაციას, აქვს წნეხი, გილიოტინები, ქვაფშირი, აი ეს რითაც ჩამოჭრა მიმდინარეობს, სპეციალური მაგიდები რესტავრატორებისათვის, ეს უნდა ცოტა გამჭვირვალე იყოს, რომ დააფენდა ისა. და არათუ ყველა მასალა წელს უკვე იმასაც მივახციეთ, რომ გერმანიიდან ჩამოვიტანეთ სარესტავრაციო მასალა იშვიათი გამოცემებისათვის, ეს არის არაჩვეულებრივი ქაღალდი, რომელიც ეკურება ფურცელს და 5 წუთში უკვე მისი აღქმა შეუძლებელია. ჩანს მხოლოდ ფურცელი, მაგრამ ფურცელი არის აღდგენილი, დაწებებული. ეს ასე რომ თვითონ რესტავრატორები წელიწადში ორჯერ ეს რისი აღდგენა მოხდა, აი მნიშვნელოვანი რამე ესეთი ჩვენ 1 წელია მანამ ხელნაწერი ხო არ გქონდათ ან ხელნაწერები ჩვენთან ზოგადად არც არის. არ არის, ძალიან ცოტა რაოდენობა არის ხელნაწერები. ძველი გამოცემები და მაგრამ ძველი გამოცემები არის. დაწყებული არის ახლა როგორც ჯერჯერობით ქართულ წიგნებზე მიდის მუშაობა, იმიტომ რომ ჩვენთვის რა თქმა უნდა ქართული წიგნი პრიორიტეტი არის. და ისე ხელნაწერის აღდგენა ხელნაწერის აღდგენაც როგორ არ ხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს ხელნაწერები. აი თბილისს აქვს რა თქმა უნდა ძალიან კარგი ხელნაწერები აქვს ბიბლიოთეკაში და ხდება მისი რესტავრაცია. პრინციპში რა არის იცით, წიგნის ფურცელი და ხელნაწერი დაახლოებით რესტავრაცია ერთი მეთოდით უკეთდება. ესე იგი მე როგორც მოვხდი ამ საქმეში ჩახედულ ადამიანს შეიძლება ბევრი იცოდე წიგნზე, მაგრამ აი აქ თუ არა ხარ, რაღაცები არის კეთდება. აი ეს რაიმე დაკარგულა, ხირებული დაუშვათ აი იმის გამო რომ რესტავრირება ვერ მოხერხდა, რაღაც ვერ გადაარჩინეთ. არის ისეთი უნიკალური გამოცემა, რომელიც დაუკარგავს თქვენ ბიბლიოთეკას თუ არა საერთოდ ასეთი საერთოდ რა თქმა უნდა ხდება, იმიტომ რომ აი თუნდაც ახლა ის 20 წლიანი შეფერხება, რაც ჩვენს ბიბლიოთეკას ჰქონდა, ეს ამ წიგნებზე აისახა. ამიტომ თავს ნუ მოვიტყუებთ, სრული სურათის აღდგენა გაჭირდება. რა თქმა უნდა რესტავრაცია გაკეთდება, შენარჩუნება მოხდება იმისა, რაც დარჩა. ეხლა რაღაცა რომ იმ დონეზე და დატყდა ფურცელი და დაიმსხრა, იმას ეხლა გაიფანტა ხო უკვე ის ნამსხვრევები, იმის თავის მოყრა და აღდგენა ახლა ეს არის ტყუილი, ხო? შეუძლებელი. არის ზოგიერთი რაღაცა. ესა თითქმის გვითავდება დრო და პრაქტიკულად რისთვისაც დაგიძახერი და ეს საკითხი არც არ კარგი, გუშინდელ გამოფენასთან დაკავშირებით თქვათ, მაშინ რა მოხდა გუშინ ბიბლიოთეკაში? გუშინ გამოფენა გაიხსნა ჩვენთან, ამ გამოფენას საკმაოდ ბევრი ორგანიზატორი ყავდა, მთავარი ორგანიზატორი მაინც გახდა თბილისის პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, შემდეგ ეროვნული არქივი იყო მათთან ერთად თანაორგანიზატორი, ასევე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი და საქართველოს საბიბლიოთეკო ასოციაცია. ჩვენ ქუთაისის ბიბლიოთეკას მადლობის მეტი არაფერი გვეთქმის, რომ ერთ-ერთ თანაორგანიზატორად ჩვენც მიგვიჩნიეს და შესაბამისად გამოფენა ჩამოვიდა ქუთაისში და არის გამოფენილი, დარჩება 12 დეკემბრამდე, შეგიძლიათ მობრძანდეთ და უფრო გულდასმით დაათვალიეროთ. ეს არის იყო მოხსენებებიც წაიკითხეს გუშინ ეროვნულიდან ეს საბიბლიოთეკო დარგის გამოფენა არ იყო კონფერენცია. არა, კონფერენცია იყო, რა თქმა უნდა დისკუსია გაიმართა. ძირითადად ეს არის ევროპა და საქართველო, ასეთი თემატიკით და შესაბამისად დისკუსიაც და მოხსენებებიც ამასთან დაკავშირებით იყო და მე შერვაშიძე თუ კოკო შანელთან მოდელად მუშაობდა. არა, კი მუშაობდა როგორ არა. დღეს მან გავიკეთებიնել. აი გაუკეთებია უკვე ერთი საქმე, ხო ხედავთ? კი, ნამდვილად ეს ცნობილი ფაქტია. როგორ გამოგრჩათ მიკვირს თქვენ აი წიგნიერ ადამიანს?
ხო რა. ხო, ხდება ხოლმე, ყველაფერი არავინ არ ვიცით. შეიძლება ვიცოდი და დამავიწყე. ეგეც შესაძლებელია, რა თქმა უნდა. ნუ რა თქმა უნდა, აქ იყო ახლა ორმხრივი საუბარი იმაზე, აი რამდენად არის ასახული საქართველოს ევროპულ პრესაში, ლიტერატურაში, ზოგადად ევროპულ კულტურულ სივრცეზე რა გავლენა იქონია და როგორ არის ფიქსირებული საქართველოს იქ და შესაბამისად რა თქმა უნდა, ევროპამ როგორ პოვა ასახვა თავის მხრივ ჩვენს კულტურაში, ჩვენს კულტურულ სივრცეში. აქ ძალიან ბევრ საკითხებზე იყო თითქმის ყველა თემაზე არქიტექტურა, ხელოვნება, ლიტერატურა, ყველაფერზე და საკმაოდ საინტერესო ღონისძიება იყო. სამწუხაროდ ვერ დავესწარი ამ კონფერენციას და იქ მეკითხარი კიდეც საინტერესო მოხსენება იყო, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო საძიებო სისტემის, ახალი საძიებო სისტემის შექმნაზე, ზოგადად ეს რაღაც საიტია, მე მგონია ეს ზუსტად ვერ გეტყვი. პარლამენტის შეგიძლია მე როგორც ყური მომკარი აბსოლუტურად დიდი ხელმისაწვდომობა არის ელექტრონულ ბიბლიოთეკაზე. ეს გახლავთ სოფლიოს მასშტაბში ეს ერთვება რაღაც გარკვეულ მე ასე გავიგე. ეს არ გახლავთ ჩვენი ესე იგი ყველაზე დიდი საქართველოს ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი ბიბლიოთეკა ეს გახლავთ მოგეხსენებათ თბილისის საჯარო როგორც ესე შინაურულად უწოდებთ და როგორც ქვია ოფიციალურად საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბიბლიოთეკა გახლავთ ჩვენ ასე რომ ვთქვათ და ყველანი სწორებას ამ ბიბლიოთეკაზე ვაკეთებთ და აქ ჩვენთვის შეურაცხყოფელი არაფერი არ არის ეს არის ბიბლიოთეკა რომელსაც კანონით აქვს მინიჭებული რომ ქვეყანაში საბიბლიოთეკო პოლიტიკა არა ზოგჯერ არის რომ შენს ბიბლიოთეკა ხარ და ისიც ბიბლიოთეკაა ხო მაგრამ ეს არის ბიბლიოთეკა რომელიც ქვეყანაში საბიბლიოთეკო პოლიტიკას წარმართავს და კოორდინატორი არის და ასე რომ ვთქვათ ჩვენი დამკვალიანებელი და გზის გამკვლევი და ამიტომ მათ გააკეთეს ახლა მათ ჰქონდათ რა თქმა უნდა თავისი საიტი მაგრამ კიდევ უფრო დაამუშავეს და დადეს ძალიან ბევრი ელექტრონული ინფორმაცია ეს თავისი ფონდები აქვთ უკვე ელექტრონულ ვერსიაში გადაყვანილი და აქ მოთავსდა ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო აი მე თვითონაც პირადად მუშაობ მოგეხსენებათ ბიბლიოთეკის ისტორიაზე და შესაბამისად მის დამაარსებელზე ანტონ ლორთქიფანიძეზე და აი ჩემთვის ძალიან აი ახალ უკვე გაციფრებულ ფონდებში ვიპოვე ანტონ ლორთქიფანიძის სურათი, ცუცნობის სურათი და რაღაც გარკვეული მასალები ჩემს თემასთან დაკავშირებით. ახდენენ თავიანთი ფონდების, ძველი პრესის, იშვიათი გამოცემების და ისედაც თავისი ფონდის ციფრულ ვერსიაში გადაყვანეს და ხელმისაწვდომია ეს ყველასთვის, როგორც ჩვენთვის, ისე უცხოელებისათვის. მოკლედ ახლა მოვედი და ეს საუბრის ხასიათზე და ეთერის დრო იწურება. შეგვიძლია კიდევ სხვა დრო შევხვდეთ თუ კი მომიწვევთ მე სიამოვნებით ვისაუბრებ. და მე მგონი ყველაზე მთავარი ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, აღგრევე საკითხი რა ხდება თვითონ ბიბლიოთეკაში, ესეც გვაინტერესებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ შეიძლება აწარმოოს სრულფასოვანი სამუშაო წარმართო იმ გარემოში, სადაც არაჯანსაღი სიტუაციაა, ხო? ამას ზოგადად ამიტომ გვაქვს ინტერესი მაგალითად როგორ ხდება საერთოდ როგორ მიმდინარეობს თანამშრომლობა როგორ მიმდინარეობს მუშაობა ვინ არიან ინიციატორები შენ არ გულისხმობ საქმეში და ასე შემდეგ ეგ სამოუწურავი თემაა მით უმეტეს წიგნთან დაკავშირებით საკითხები ეს ხო საერთოდ და აუცილებლად ერთხელ დავგეგმოთ უფრო კარგად ეს გადაცემა ამ საკითხთან დაკავშირებით და კიდე ვისაუბროთ და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. პირიქით. დიდი მადლობა. მინდა გისურვოთ. ბიბლიოთეკა ნამდვილად ის სფეროა, რომელშიც არ ვიქნები თავმდაბალი ვიტყვი, რომ ნამდვილად კარგად ვერ ყვევი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის ჩემთვის ძალიან საყვარელი სფერო, იმიტომ რომ უკვე 21 წელიწადია ამ სფეროში ვარ და ასე რომ ყოველთვის სიამოვნებით ხო, კი, როგორც კი ინსტიტუტი დავამთავრე, მივედი, თუმცა სხვა გეგმები მქონდა, არ
ვფიქრობდი ნამდვილად რომ საბიბლიოთეკო სფეროში დავრჩებოდი, მაგრამ ისე მოიტანა ცხოვრება დავრჩი და გულწრფელად უნდა ვთქვა რომ არც ვნანო. ასე ამოვიყვანდი რომელიმე ციტატას ბორხესის გენიალური ნაწარმოებიდან ბიბლიოთეკა, მაგრამ სამწუხაროდ არ მახსოვს. ბორხესი დირექტორი იყო ერთ-ერთი ბიბლიოთეკის. კარგით, აბა მომავალ შეხვედრამდე იმედია საინტერესო საუბარი გამოგივიდა და გიყვარდეთ წიგნები. დიდი მადლობა მოწვევისათვის, ორმესი მადლობა. გრიფით საჯარო, ჩვენ არ ვამჯობინებთ დუმილს, ვსაუბრობთ ყველაფერზე, რაც ჩვენ ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ჩაერთე, მოიფიქრე, დაინტერესდი, მოგვაწოდე იდეები და თემები. გრიფით საჯარო, ჩვენ ვსაუბრობთ ყველაფერზე.